უნდა აგონ თუ არა პასუხი კომპანიებმა იმ ხარვეზებისთვის, რომლის გამოც ჩვეულებრივ მოქალაქეებს პრობლემები ექმნებათ. მაგალითად, ძალიან ბევრ აბონენტს მეუვიდა ქვითარი, სადაც წყლის გადასახადის გრაფა ცარიელი იყო. ჯორჯიან ვოთერ ენდ პაუერში ამბობენ, რომ ამის გამო თბილისელებს პრობლემა არ შეექმნებათ და ეს მხოლოდ ტექნიკური ხარვეზი იყო. Tatia Delibashvili ert-ertia, romelmats ramdenime dghis tsin kommunaluri gadasakhadebis kvitris miqebisas aghmoachina, rom tsqlis gadasakhadis grafa tsarieli iqo. Sabanko filialshi misulma ki gaarkvia, rom mimdinare gadasakhadis srulad iqo daritskhuli. ძალიან გამიკვირდა, არ იყო მითითებული წყლის გადასახადი, მივედი ბანკში შესამოწმებლად და გავიგე, რომ იქ ჩვეულებრივი იყო დარიცხული, ან მივხვდი, რომ რაღაც ტექნიკური ხარვეზი იყო, ჩვეულებრივ შევძელი გატახდა. მსგავსი კომუნალური გადასახადების კვითარი თბილისის მასშტაბით 21000 აბონენტმა მიიღო. ენერგეტიკისა და წყალმომარაგების ეროვნულ კომისიაში გამართულ საჯარო სხდომაზე ჯორჯიან ვოთერ ენდ პაუერმა დღეს ამისთვის გაფრთხილება მიიღო. კომპანიაში კი აცხადებენ, რომ შეცდომა მხოლოდ ტექნიკური ხასიათის იყო და აბონენტებს ელექტროენერგიის მიწოდებასთან დაკავშირებით პრობლემები არ შეექმნებათ. კომპანიამ მიიღო გადაწყვეტილება მომხმარებლებს, რომ არ შექმნათ დისკომფორტი. აღნიშნულ აბონენტების მიენიჭათ განსაკუთრებული სტატუსი, შესაბამისად თელასის მიერ ჩაჭრის სიებში ესეთი აბონენტები არ მოხვდება და ელექტროენერგია ივნისის თვეში ამ მაისის დარიცხვის გამო აბონენტებს არ შეუწყდებათ. შესაძლებელი იყო ამ კატეგორიის მოხალისეების გათიშოთ ელექტროენერგია. შესაბამისად კომისია მიიღო გადაწყვეტილება, რომ ეს იყო არასწორად დარიცხული ქვითრები. იმ შემთხვევაში თუ რომელიმე ამ კატეგორიის მოხალისეებისგან შემოვა ამ საკითხთან დაკავშირებით საჩივარი კომისიაში, რა თქმა უნდა, კომისია ამ კომპანიის მიმართ განახორციელებს სანქციების შესაბამის მეთოდს. მოსახლეობა კომპანიების მომსახურების ხარისხთან დაკავშირებითაც გამოთქვამს უკმაყოფილებას. ამ მიმართულებით სემეკი საჩივრების დეპარტამენტში განცხადებები მრავლადაა შესული. რიცხველი ხო დაგვიყენეს. გადავიხადეთ ფული. ძალიან მადლობელი ვარ, რომ ასე ნაწილ-ნაწილ, მაგრამ ის რიცხველი გასყდა, ასჯერ დავრეკე, კაცშვილი არ მოვიდა და ბოლოს ავდექის რიცხველი მოხსენი. რამოდენმე ჯერ მიმართე თელას და ვთხოვე, რომ ვიღაცა იპარავს ჩემს შუქს, იმიტომ რომ ფიზიკურად სახლში არ ვიყავი და 700 ლარი მომივიდა დავალიანება. და სასამართლოში აქ ახლა შეტანილი. კომპანიების სერვისთან დაკავშირებით მოსაზრებებს აბონენტები ენერგოომბუდსმენის აპარატშიც აფიქსირებენ. უწყება მაისში მათთვის დარიცხული 17000 ლარის ჩამოწერა შეძლო. მაისის თვეში ენერგოომბუდსმენის აპარატმა 290 საჩივარი მიიღო კომპანიების წინააღმდეგ. ეს არის ხარისხთან დაკავშირებულიც, მიწოდებული ელექტროენერგიის მაგალითად უხარისხობა და არაჯერონად მიწოდება რაღაც გათიშვები, არსებობს ხანდაზმული დავების ძალიან ბევრი. ენერგეტიკისა და წყალმომარაგების ეროვნულმა კომისიამ კი ბოლო პერიოდში მოსახლეობისთვის კომუნალური მომსახურების კომპანიების მიერ დარიცხული 146000-ზე მეტი ლარი ჩამოწერა.